ეხლა მოვედით ერთ-ერთ ღვინის სახლში, სადაც არის უშველეველი არჩევანი ღვინოების, თან ახალი გახსნილი არის ლარნაკაში. რა თქმა უნდა, არ გამოპარვია ეს, როგორც კი გაიხსნა, რამოდენიმე დღეში მივედი და საკმაოდ დიდ და კარგ ფასდაკლებებს აკეთებენ ხოლმე, მით უმეტეს თუ უფრო ბევრი სასმელი გაქვთ მაგ შემთხვევაში. აქვთ მართლა უშველებელი არჩევანი, ტოსკანადანაც კი იყოს, სხვათა შორის ღვინო და ყველა ნებისმიერი ქვეყნის რაღაც ცნობილი იქნება თუ არაცნობილი ღვინოები ამ მაღაზიაში აქვთ. ამიტომ თუ დაგაინტერესებთ, აუცილებლად დაურთავ სახელს. ჩვენ უკვე შევარჩიეთ შარდონე, ფრანგული თეთრი მშრალი ღვინო. ძალიან გემრიელია. მე პირადად ორ ჭიქაში უკვე ძალიან კარგად ვიყავი, იმიტომ რომ გრადუსიც აქვს. მოკლედ, აი ყველანაირ კრიტერიუმს, რითიც ვაფასებ ღვინოს, ჩემი პირადი მოსაზრებით, აკმაყოფილებს და არის 10-დან 10. ამიტომ იმედი მაქვს, რომ სხვა სტუმრებსაც მოეწონებათ. თუ რამე დაგაინტერესებთ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში.